правите там, да чуем гегмито на галопът, чуем смецадина в басинема от Хидеши, ме гадалцвите гамакетеви на видео гакветили да гадмовикзал на ткентвис. Трябва да видео гакветеши, чуем гамихилавт анимациас. Анимациас тависи ძირითადი ფორმებითა და მათ მართვას სპეციალური ტაიმლაინის, ანუ მარეგულირებელი მარკერების მარეგულირებელი ფანჯრის საშუალებით. დავიწყოთ. შევქმნათ პრიმიტივი. თუნდაც კუბი. დავაპატარაოთ ის, იმიტომ რომ 200 მეტრი სიმაღლეში ძალიან დიდ ფორმას წარმოადგენს, შეგვიძლია ცოტა გავწელოთ და ამოვწიოთ გამოსახულების ზემოთ. კარგი იქნება, თუ კი განვახორციელებთ პრიმიტივის გადაადგილების ღერძის განთავსებას მის ფუძესთან. ეს საშუალებას მოგცემს უფრო ზუსტად ვარეგულიროთ ანიმაციის დროს პრიმიტივის გადაადგილება. ამისათვის საჭირო არის მოდი ჯერ პრიმიტივს მივანიჭოთ რამოდენიმე სეგმენტი, რაც დაგვეხმარება მისი ფორმის ინტერპრეტაციისათვის და გადავიყვანოთ პოლიგონალურში. შემდგომ მოვკიდოთ მის ღერცს ხელი, რომელიც მართვა ჩვენ შეგვიძლია აი ამ ღილაკის მეშვეობით და დავწიოთ ეს ღერძი ქვემოთ. პრიმიტივი მზადაა იმისათვის, რომ მოახდინოთ მისი ანიმირება, ცოტა უკან დავწიოთ ჩვენი პატარა პრიმიტივი და დავიწყოთ მისი გადაადგილება სივრცეში. აქ გვაქვს დაახლოებით 90 ფრაიმი, ანუ 90 კადრი. გადავამოწმოთ რა კონფიგურაციით გვეძლევა გამოსახულება. გვეძლევა 90 კადრიანი გამოსახულება, გვეძლევა სტანდარტულ ფორმატში 4:3-ში. შეგვიძლია რა თქმა უნდა გავარჩიოთ ვთქვათ ALDI 1-დივი, რაც ასევე დაგვეხმარება უფრო ზუსტად გამოსახოთ ჩვენი გამოსახულება და ამ შემთხვევაში აქ მოგვეცემა 25 კადრი და მაშინ თუ 4 წამზე გავფრით, აქ ჯობია რომ 100 კადრი ჩავწეროთ და დავაწყაპოთ სარეალ ადგილად და 100-მდე გავზარდოთ გამოსახულება. იმისაც რომ გადავაადგილოთ პრიმიტივი, საჭირო არის ჩავურთოთ, გადავაადგილოთ პრიმიტივი და ანიმირება მოახდინოთ მისი, საჭირო არის ჩავურთოთ სპეციალური ღილაკი, რომელიც განთავსებული აქვს და თვითონ მასში არის განთავსებული ეს თქვა გასაღების ფორმის გამოსახულება. როგორც კი დავაწყობთ მას, აი აქ იმ წუთასვე გაჩნდება სპეციალური მარკერი, რომელიც გადაადგილების მაჩვენებელს წარმოადგენს. გადავწიოთ გარკვეულ წამებზე, თქვათ 20 წამზე, და გადავაადგილოთ ჩვენი პრიმიტივი. ხოაიქ ეს რაკი გააქტიურებული, ამ შემთხვევაში მარტო ღერძი გადადის. ამიტომ საჭიროა ღერძის ნიშნული გამოთოთ და ამ შემთხვევაში გადაადგილდება პრიმიტივის სასურველ მიმართულებაზე და გადაადგილების შემდგომ ასევე დავაფიქსიროთ მისი მოქმედების მარკერი. კიდე გადავწიოთ. ესე კიდე გადავაადგილოთ იგი და კიდე ჩავურთოთ მარკერი. ხედავთ, აქ გაჩნდა სპეციალური ტრაექტორია, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია განსაზღვროთ ის, რომ პრიმიტივი გადაადგილდება სივრცეში. აი, როგორც ხედავთ, მართლაც ის გადაადგილდება, მაგრამ მე მინდა, რომ პრიმიტივმა, ასე ვთქვათ, მოახდინოს არა სწორხაზოვანი გადაადგილება, არამედ ტრაექტორიული გადაადგილება, ამისაც მას ავწევს ზემოთ და კიდევ ერთხელ მივანიშნებ, რომ მე მდგომარეობა გამოუცვალებას, ანუ ის აქ ამ წერტილში კი არ გადაადგილდა, ის უნდა გადაადგილდეს აი ასეთი მიმართულებით და ჩაურთე მარკერი. ხედავთ, ამ შემთხვევაში პრიმიტივი გადაადგილდება ქვემოდან ზემოთ. ძალიან კარგი. მაგრამ ეს გადაადგილება არის ძალიან მარტივი, ძალიან ადვილი და შეიძლება ითქვას არის უსახო გადაადგილება. მოდი გავხადოთ ის ცოტა უფრო მეტი
სირთულე შევმატოთ მას და მოახდინოთ მისი დატრიალება. ამისათვის საჭიროა მომიშნოთ ჩვენი გამოსახულება, გადავიდეთ სპეციალურ მარკერებზე და აი როტეიშენის მარკერების, აი ქარი როტეიშენს ან ტრიალის მარკერები ჩაურთოთ, მოვნიშნოთ ყველა მარკერი, გამოვიძახოთ კონტექსტური მენიუ, მაუსის მარჯვენა ღილაკზე დაჭერით და ავარჩიოთ ბრძანება add to key frame. ხო, იმით დასვით, ნახავთ რომ ფიგურა დაფიქსირდა, შემდგომ გადავარბილოთ ის მის საბოლოო წერტილზე და აი ამ Y-ის მიმართულებაში ჩავწეროთ 360 градуსი. და ისევ დავაწყაპოთ ღილაკზე და ვნიშნოთ მარკერი. და როგორც ხედავთ, ჩვენი ფიგურა ესე ვთქვა, გადაადგილდება სასურველი მიმართულებით. ძალიან კარგი, მაგრამ თუ შეხედავთ მისი გადაადგილება ხორციელდება აი ამ წერტილიდან. ანუ აქტიურდება ეს ყოველდღე ყოველ აი ამ ესე ვთქვა წერტილში. საჭიროა რომ მან განახორციელოს ეს მოქმედება აი აქედან. ანუ ამ წერტილიდან. ამისათვის შევდივართ ანიმაციის პანჯარაში ტულსი მოდელი და ვარჩევთ animations და აი აქ ეხლა წესით დაიხსნება სპეციალური ქვეპანჯარა. აქედან ავარჩიოთ და სპეციალური ქვეპანჯარა, რომლის მეხშობითაც ჩვენ შევიძლია ჩვენი ფიგურა მართოთ. კარგით, ჩამოვხსნით აი ჩვენი ფიგურა აქ არის განთავსებული, აქ კუპია, როგორც კი გავხსნით მის თვისებებს, აი გამოჩნდება მისი ეს ვთქვათ ის მარკერები, რომლებიც აი ქვა მოცემული. გადავდივართ როტეიშენში. აუწყოთ ცოტა ჩვენი გამოსახულება და აი ამ მიმართულებით მოახდინეთ თუ გახსოვთ ჩვენი მარკერის გადაადგილება. აი ეს არის ზედავთ აი ამ წერტილიდან იწყებს რატომღაც ბრუნდა. საჭირო არის რომ მარკერის ეს წერტილი მოვნიშნოთ და გადავწიოთ ესე ვთქვათ აი ამ ადგილას და ახლა შეხედავთ მარკერი იწყებს ესე ვთქვათ იმ მიმართულებით გადაადგილებას და ისე გადაადგილებას როგორც ესე ვთქვათ ჩვენ სურდა. აი ხარ განთავსებული სპეციალური ქვეფანჯრები, რომლის მეშვეობითაც თქვენ შეგიძლიათ ესე ვთქვათ მართოთ ანიმაციის მარკერები, აჩქაროთ ის, შეანელოთ, ხისტი გახადოთ, მოძრაობა გახადოთ უფრო ესე ვთქვათ აი უცნაური, ხედავთ როგორი შეიძლება გამოვიდეს მოძრაობა, ან რო სხვანაირი იგივე ანიმაცია, სხვანაირი ინტერპრეტაცია მიცეთ, აი შეხედათ, აი ესეთი რაღაცა ესე ვთქვათ უცნაური მოქმედება განახორციელდეს. ხო, ეხლა მე ვფიქრობ, რომ საჭირო არის გავაკეთოთ ესეთი რაღაცა, რომ ჩვენმა მარკერმა მოახდინოს, ჩვენმა ფუმმა მოახდინოს ესე ვთქვათ სანამ გადაადგილდება მანამდე, რომ ხო შეიკუმშოს და მე უცხო გაიზარდოს და ასე ვთქვათ ნახტომი გააკეთოს. ამისათვის საჭირო არის გადავიდეთ თვითონ კუბის მახასიათებლებში და უკვე მოვნიშნოთ scale-ზე. აი ეს არის scale-ზე ჩვენი ფიგურის. და თუ გადავალთ ماشي და ჩაურთავთ მარკერს, ჩაურთავთ მარკერს, გადავწევთ დაახლოებით, აჰა, საქმე იმაში არის რომ თავიდანვე იწყოს მოძრაობას და საჭირო არის რომ მარკერები ცოტა წინ გავწიოთ, რათა უბა შეძლოს იმ ანიმაციის გაკეთება, რისი გაკეთება ჩვენ გვინდა. ამიტომ მოვნიშნოთ და ყველა მარკერი და ცოტა გადავწიოთ, თქვათ
15, მე 15 კადრიდან დაიწყოს ფიგურა მოძრაობა. დაუბრუნდეთ ისევ სტანდარტს, სტარტაპს და აი ამ საწყის მდგომარეობაში დავიწყოთ ჩვენი ფიგურის მასშტაბირება. სადღაც აი ამ ადგილას მოახდინოთ ცოტა. Ჩვენი ფიგურა რას აკეთებს? აიწია მოქმედებას ახორციელებს ჩვენი გამოსახულება. ეხლა საჭირო არის, მე ვფიქრობ, ფიგურამ გააკეთოს შემდეგი მოძრაობა. მოდი ჩავსვათ ის დეფორმატორში. ავარჩიო დეფორმატორებიდან ვთქვათ ტვისტის ბრძანება, ხო? ფიგურა და მარკერ, ფიგურა და დეფორმატორი გავათავსოთ ისე, რომ ისინი ერთი ზომისანი იყვნენ. ცოტა ზემოთ ამოწიოთ დეფორმატორი. გასულია თავ ზომას და ფიგურა ვაქციოთ დეფორმატორის, უფრო სწორად დეფორმატორი ვაქციოთ ფიგურის შვილობილად. შემდგომ საჭირო არის ავამუშაოთ დეფორმატორი. როგორც კი ეს და ფიგურა იწყებს გასწორებას, ჩვენ დეფორმატორს ერთი კადრით უკან გადავწვით გამოსახულება. ჩავწოთ მარკერი. გადმოვწვით რამოდენიმე კადრი წინ. მოახდინოთ მისი გაგრეხა. და ასევე ჩავუხდოთ მარკერი. ფიგურა სადღაც ამ მდგომარეობაში ისევ გავანულოთ, ისე ვთქვათ, მარკერის მოძრაობა იქეთ მოძრაობის დროს ისევ განვახორციელებინოთ მოძრაობა და დაცემის დროს მოახდინოთ განულება. ამ დროს ისევ დავამატოთ მარკერი. ამოიწია ფიგურა აქ
გავხადოთ 200 და ორი ნაბიჯი შემდეგ გავანულოთ ისე გამოსახულ. აი ნახოთ რა მივიღეთ რეალურში. ოპა. ეხლა საჭირო არის მარკერები დავარეგულირო. ცოტა ამ დრო ძალიან სწრაფად ხდება მოქმედება და თვალი ვერ ასწრებს რაღაც მოქმედებების აქმას. Ჩვენერი ეხა საჭირო არის იმის განხორციელება რომ აი ჩვენ გვინდა რომ აი ამ ფიგურამ მოახდინოს გაძრომა ვთქვათ თუნდაც აი ესეთ ფორმაში რომელსაც ქვია ტორუსი ავარჩიოთ ტორუსი გადავწიოთ სასურველ მარჯვზე, მაგრამ მანამდე საჭირო არის ჩვენს ფიგურას მივანიჭოთ სპეციალური ტეგი. ტეგი როგორც იცით არის ეფექტების დანამატები, რომლის მეშვეობითაც ჩვენ უფრო კარგად და უფრო ზუსტად ვახდენთ ეფექტის რეგულირებას და ეფექტის ეფექტურად გამოყენებას. მომნიშნავთ კუბს, გამოვიძახებთ კონტექსტურ მენიუს, შევდივართ cinema 4D ტექსში და ვარჩევთ აქ სპეციალურ ბრძანებას, რომელსაც ჰქვია display. Display-ის არჩევის შემდეგ ვაწკაპუნებ display-ზე, გადავდივართ hosting-ზე, ურთავთ enables და შემდგომ ვახტენთ კალკულაციას. ხედავთ, ამ დროს ჩვენ ხედავთ ფიგურა ფაქტიურად რა შეიძლება კალკულაცია ხორციელდება ისე რომ ჩვენ ხედავთ რა ტრაექტორიით იწყებს ფიგურა მოძრაობას. ეს ჩვენ დაგვეხმარება ტორუსი განვათავსოთ ისე რომ ფიგურა გაძრეს ტორუსში და არ მოხდეს ესე ვთქვათ ფიგურის სხვა ფორმით ფიგურისა და ტორუსის ერთმანეთთან შეჯახება. ეხლა საჭირო არის რომ ჩვენი ფიგურა გავაძვინოთ ესე ვთქვათ სპეციალურ დანადგარში. ამ შემთხვევაში გამოვიყენოთ ამისათვის ტუბი. ტუბის განლაგება არ გვაწყობს ამ მდგომარეობაში, ალბათ აი ესეთი მდგომარეობა უნდა იყოს ტუბის და ეს ყველაზე კარგი იქნება. ავწიოთ იგი, ვნახოთ სად ხდება ფიგურის გაძვენა. ესე თქვა გამოსახულებაში და ცოტა გავუზარდოთ ის შიგ თავსი ფიგურის. ესეთი რაღაცა ისე რომ გამოვიდეს, ტუბი გაძვრეს, ხო? მაგრამ მე ძალიან მინდა რომ ტუბმა კიდე გააკეთოს ესე თქვა დამატებითი მოქმედება. ეს მოქმედება არის აი ამ ეს ვთქვათ სივრცის დახურვა და გაღება. სივრცე იყოს დახურული ჯერ, მოვნიშნოთ რადიუსი, ჩაურთოთ მარკერი, გადავწიოთ სასურველ მარჯვზე და აი სადღაც აი ამ ადგილას მოვახდინოთ ესე ვთქვათ უბის რადიუსის, შიგთავსის რადიუსის გაზრდა. როგორც კი გაძრება, მოახდინოთ ისევ ტუბის
რადიუსის დაპატარავება, მაგრამ მანამდე საჭირო არის რომ ეს ფიქსატორი ისევ ვიქნება ტუბი ამ ადგილას არ ხურავს და არ აღებს ეს თქვა თავის შიგთავს. ამ ადგილას მოახდინოს ტუბის რადიუსის დაპატარავება ისევ. აი ამ მდგომარეობამდე ჩაურთოთ ეს კაიფრაიმი და შევხედოთ რა მივიდა. ოპა, აგაზრა და გააგრძელა ეს ტუბმა თავის საქმე. ეხლა საჭირო არის ტუბმა ტუბი რო გამრავლებული იყოს და აი დანარჩე აი აქ ნახტომებშიც მოხდეს მისი ესე ვთქვათ სივრცეში განთავსება. ამისათვის შევდივარ მოგრაფში, ვიძახებ კლონერს და კლონერი თავსდება აქ და საჭირო არის მისი კოორდინატები შეცვლა, ამიტომ ამ ეტაპზე ვხდით ის ტუბის შვილობილ ფენად. მოვნიშნავ მოგრაფს და საჭირო არის მისი აი ამ საბაზისო ნიშნულების განულება. ხო? და იმ წუთასვე ის განთავსდება, ეს ვთქვათ, იქ სადაც ტუბი არის. მე გამოგვაქვს ტუბის შვილობილი ფუნქციიდან და უკვე მოგრაფის შვილობილად ვაქცევთ ტუბს. ძალიან კარგი. გადავდივართ მოგრაფზე, ობიექტზე და აი აქ საჭირო არის, მე თუ შეხედავ, ზემოთ ხდება მისი და ასე ვთქვათ ფიგურების გამრავლება. ჩვენ გვჭირდება რომ ხდებოდეს იატაკის პარალელურად. ამიტომ აი აქ ვამულებთ გამოსახულებას და აღწევთ 50. ო, საჭირო არის ფიქსირება გამოსახულების. ალო, ირმა კობა ვარ. ხო, დამირეკეს იმათ და ესე იგი ჩავაგდე ჩვილობილ ფენად, გავამრავლეთ სამამდე აქ კლონები, აქ გავანულეთ და აქაც მოდით გავანულოთ ჯერჯერობით და ეხლა საჭირო არის რომ ვუყავთ ისინი ეს ვთქვათ გავლაგდნენ სივრცეში. აბა ნახოთ რა ხდება. გახდა. ესე იგი და აქაც ცოტა გასა გასაგებია საჭირო. ეს ყველაფერი გამოვიდა, მაგრამ ჩვენ გვაქვს ერთი პრობლემა. ეს პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ ფიგურები ესე ვთქვათ აღარ ესე ტუბოს ფიგურები აღარ აფართოებენ თავის ის ამისათვის საჭირო არის ესე ვთქვათ როგორც ესე ვთქვათ აი აქ ციკლირება ჩაუთოთ, ისევე ჩაუთოთ ესე ვთქვათ ანიმაციაში ციკლირება ტუბსაც. მე ჩამოვს ტუბს და რადიუს ჩამოვს ჩაურთავ და ქავთ რეფიერ და აღწევთ სავს. ხო, ამ შემთხვევაში ერთგვარად ეს ფიგურა საჭირო დროს გახსნის პირს, აი რაც ეხლა ერთგვარად მოხდა. გადავდივართ ისე სტანდარტზე, შემოვაბრუნოთ
და შევხედოთ გამოსახულებას. გამოსახულება შავფონზე არის მოცემული, მოდით მივცეთ იატაკი, ავარჩიოთ აქ პრეზეტში, თუნდაც ვთქვათ არქიტექტურ ედიშენში, მატერიალებში. ესენი არ მინდა უფრო ავარჩიოთ ფლოუში, ვთქვათ ეს თითელი იატაკი იყოს და მივამიჭოთ იატაკს, ვთქვათ ეს ფუნქცია. შევხედოთ კიდევ ერთხელ, ესეთი ფორმა მოგვეცა. ეხლა საჭირო არის რომ მოდი ჩავასხათ ამ თითოეულ ფიგურაში რა ფერი, ვთქვათ ჩავასხათ პირველ ფიგურაში იყოს ლურჯი ფერი, ეს იყოს მოდი ჩვენი ტუბი. აღარ გვინდა ენა გამოვუცოთ და მოდით აი ამ ბაში, რა ქვია, ფიგურაში ჩავასხათ წითელი ფერი. ფორმა იქნება. თუმცა ჩვენ შეგვიძლია აქ გამოვიყენოთ უფრო საინტერესო მასალები, ვთქვათ გამოვიყენოთ მეტალის ფორმა, მოდით მეტალის ფორმის შემთხვევაში კოროზირებული მეტალიც არის უფრო კარგი ვარიანტები გვაქვს ჩვენ აქ. პირველი ორუსები და აბა შევხედოთ აი ამ ბომბარდირებაში საინტერესო ფორმით ეწოდება გამოსახულება. მე მინდა კიდევ გამოვიყენოთ ესეთი ეფექტი. ფიგურა, ანუ კუბი, როდესაც შედის ამაში, რა ქვია, ტორუსში, ტუბში უფრო სწორად, ის იყოს ლურჯი ფერი, როცა გამოდის, ის წვანდებოდეს, ანუ ყვითლდებოდეს. როგორ კეთდება ეს? ამისათვის, აი ამ წერტილში, დაახლოებით ამ წერტილში, ვატკაპუნებთ ფიგურის ფერზე, შევდივართ აქ და აი კოლორთან ვარჩევთ add keyframes. გადავდივართ რამოდენიმე კადრით, აი აქ, როცა უკვე ფიგურა გამოსვლას იწყებს, აქ ვარჩევთ ფერს, მწვანე, და ვეუბნებით ისევ add keyframes. ეს ფიგურა შედის ლურჯი და გამოდის მწვანე. ეცემა ცოტა ხანს აქ იყოს მწვანე, ისევ გამოვიძახოთ კონტექსტური მენიუ და უთხრათ add keyframe და ახტომის პროცესში ის ისევ გავხადოთ ლურჯი. დავიდეთ აქ ანიმაციაზე. აქაც როგორც ხედავთ, გვეძლევა ფერის ვარიანტი, კოლორის ვარიანტი და ნახულობთ ესე ვთქვათ ფერების მოუნიშნავ ფერებს კონტრასტში, რეპიარჩი და დავწეროთ ახლაც სამ და ნახოთ რა ხდება.
შედეგი მიღწეულია ამ შემთხვევაში, მაგრამ მე მჭირდება აქ რო თქვა დავამატოთ ხმაურები ჩვენს გამოსახულებას, როგორც ისეთ ანიმაციას აქ თავის ხმაურები. ჩვენ აქ შეგვიძლია დავარეგულიროთ, თუ კი მოუნიშნოთ რომელიმე გამოსახულებას, ხედავთ ირთვება სპეციალური მარკერების რომელსაც ჩვენ შეგვიძლია შევარბილოთ, გავაკვეთროთ, გავაწახნაგოთ, დავხაროთ, ზიგზაგური გავაკეთოთ, აი ყველაფერი ამის საშუალებას იძლევა აი აქ განთავსებული ეს ვთქვათ ესე მარკერები და აქ განთავსებული ღილაკები ამ შავი ფორმის საკუთხედების მეშვეობით ჩვენ შეგვიძლია აი ესეთ მოქმედები განახორციელოთ, რაც იქ ანიმაციაში მოახდენს ფერების გარკვეულ კორექტირებას. ხო, ეხლა როგორ ხდება ხმის დამატება? ხმას ვამატებ შემდეგნაირად. პირველ რიგში ხმა უნდა გქონდეს გამოწერილი და ხმა უნდა იყოს აუცილებლად ვავის ფორმატში. ამის შემდგომ მოუნიშნავთ გამოსახულებას, გამოვიძახებთ კონტექსტურ გამოსახულებისგან აი ამ ადგილას რომელიმე ფიგურას, გამოვიძახებთ გამოსახულებას და ვეუბნებით ეს special tracks და ვარჩევთ აქ sounds. Sound-ის შერჩევის შემდგომ ხდება ეს ფანჯარა და აი აქ დამატებითი მისი ეს თქო ფანჯარა ჩნდება, რომლის მეშვეობითაც ჩვენ შეგვიძლია ვარეგულიროთ ეს თქო ჩვენი ფიგურა. მოგნიშნოთ საუნდი, საუნდ ეფექტ საუნდში აი ამ ადგილას გამოვიძახებთ გამოსახულებას. მე წინდაწინ ვარ მომზადებული ეს სპეციალური სა მოგნიშნავ, ეს არის WAV ფაილი, შეხედოთ WAV ფაილია და ვეუბნებით გახსენი. შემდგომ გადავივარ ამ საუნდის იმაში და ვეძებ თქო ჩემს ხმა ურს. ჩამოხსნე, ხედავთ აქ არის განთავსებული და მე მინდა ამ საუნდმა მოძრაობა დაიწყოს იმის მერე, როდესაც ფიგურა აღწევა. ეს არის დაახლოებით ეს თქო მე-13 კადრი, აი აქ არის მოცემული მე-13 კადრი უბრალოდ განთავსებული და აი აქ ეს თქვა ამის მეშვეობით მე მე-13 კადრზე გადამყავს, ეხედავ მოძრაობს ეს გამოსახულება, გადამყავს მე-13 კადრზე. აი შევხედოთ. აი ამ ადგილასაც მინდა რომ დავამატო საუნდი. ხო? შევდივარ ისევ აქ და ვამატებ დავამატებით საუნდს. დაცავად მოვნიშნავ გამოსახულებას, ვამატებ დავამატებით tracks და აი ამ მეორე tracks-ში ვახდენ მეორე საუნდის დავამატებას. ჩამოხსნი მას, აი ამ ადგილას არის საუნდი და მე მინდა რომ როდესაც ფიგურა არის შიგნით აი ამ ადგილას ხდებოდეს მისი ეს არის 31 კადრი, ჩავწერა 31 და ფიგურაც გადმოვა სასურველ მარცხნივ. ნახოთ ისე ადგილას კიდევ ამატებ ხმას. დაწყოთ. მოუნიშნავ კიდე გამოსახულებას და ეუბნები
აი ამ ადგილას მინდა რომ იყოს ის ხო ეს არის 52 კადრი და ვამატებ 52 კადრში აკ გადავდით ისე საწყის ფორმაზე და უყურებთ ჩვენს გამოსახულებას რაღაცა მივიღეთ დასარეგულირებელი ამას კომპიუტერ შეძლებს ეხლა საჭირო არის ფერების დარეგულირება ფერების დარეგულირება კამერების დამატება ვამატებთ ერთ კამერას ხო ურთავთ გამოსახულებას და უყურებთ აი ამ სივრცეში მაგრამ ეს არ არის საკმარისი საჭირო არის რომ კამერა იყოს დაახლოებით აი მანძილზე და მინდა რომ კამერა მოძრაობდეს გამოსახულებასთან ერთად, ანუ აყოლებდეს ეს თქვა თავის ფალს ობიექტივს, ფიგურას რომელიც მოძრაობს. ამიტომ აღნიშნავ კამერას, გამოვიძახე ტექსტ და ტექსში შევარჩევ ესეთ კამერა, ესა cinema 4D ტექსში შევარჩევ ესეთ ბძანებას, რომელსაც ქვია ტარგეტი. Target-ის მონიშნის შემდგომ აი ჩნდება target object. ანუ აქ უნდა განვათავსოთ ის ობიექტი, რომელიც რომლის მიხედვითაც კამერა იმოძრავებს და ეს შემთხვევაში ამ წყვეტს არის კუბი, კუბს განვათავსებთ გამოსახულებაში და უყურებთ ეს თქვა აი ხედავ კამერა მოძრაობს გამოსახულებასთან ერთად. თქვათ მინდა კიდევ ერთი დამატებითი კამერა განვათავსო, ამიტომ ეს კამერა მაქვს, აქ ვამატებ მეორე კამერას, რომელსაც თავიდანვე განვათავსებ იქ, ეს თქვა სადაც მინდა რომ იყოს გათავსებული იგი, აი ამ ადგილას ეს არის პირველი კამერა, ცოტა შემთხვევით ესე ვთქვათ აი აქ ჩართული დამჩა აი ეს პირველი კამერა. ამიტომ ეს შეცდომა არ უნდა მოგივიდეთ, როდესაც კამერას აყენებთ და ჩაურთავთ მონიშნავ მეორე კამერას და არა ამ კამერას და ეს ჩართული არ უნდა იყოს. ესე არ უნდა იყოს გამოსახულება. ჩავთოთ ეს პირველი კამერა ჩავთოთ და განვათავსოთ იგი და იყოს პირველი კამერა. თქვა ჩვენ გვინდა დროის სხვადასხვა მონაკვეთში რომ კამერები გადაერთოს ხან ერთ კამერასთან იყოს ხან მეორე კამერასთან. ამისათვის შევდივართ ამ განყოფილებაში და ვარჩევთ ბრძანება stage. Stage-ს აქ მოყვება სპეციალური გრაფა კამერა სადაც მოდით ჩავაგდოთ ჯერ პირველი კამერა ჩვენი stage-ზე გადავთოთ ჩავაგდოთ პირველი კამერა
ხო და ჩაურთოთ ანიმაციის მარკერი. აი ამ ადგილას მოდით გადავრთოთ მეორე კამერაზე. ანუ ამ შემთხვევაში პირველ კამერაზე ჩაურთავთ და გადავრთოთ ამ კამერაზე. აი ამ შემთხვევაში გადავრთოთ ისევ ჩვეულებრივ კამერაზე. ჩაურთავთ. აი ამ შემთხვევაში ისევ გადავრთოთ პირველ კამერაზე. და ასე შემდეგ. რა შეხედათ ახლა რა მივიღეთ? აი. აი, მეორე კამერაზე ეს თქვა გამოძვერით და მე ბოლოს გადავწოთ ისე ჩვეულებრივ კამერაზე. ესეთი რაღაცა მივიღეთ თლიანობაში. ხო, ძალიან დიდი სურვილი მაქვს, თუ თქვენ ამას გააკეთებთ, შემდგომ საჭირო არის შევიდეთ იმისაც, რომ ვიდეო თუ აქციოთ და კარგეთ ვიდეო თუ მოიტანთ ამას. ხო, განათებები დავამატოთ გამოსახულებას. დავწიოთ ცოტა უკან ერთი და მეორე სინათლეც დავამატოთ, ეს ვთქვათ ისეთი, რომ უბრალოდ საშუალება გქონდეთ დავინახოთ ყველაფერი. საკმარისია, თუმცა მოდელირებისათვის კიდევ ბევრი რამ არის დასამატებელი. შევდივართ აქ. ჩართული გვაქვს პალს ეკრანი. 25 კადრიანი არის ჩვენი გამოსახულება. ვამთავრებთ. 120. 200 კადრზე. გადავდივართ save-ზე. ვარჩევთ ავიბურის ამ შემთხვევაში და ვარჩევთ ადგილს, სადაც შევინახავთ. ეს იყოს ამ შემთხვევაში desktop-ი. უხრათ ოკეი. დავხუროთ. დავაწერთ ადგილს. და დაველოდოთ